ძვირფასო სტუდენტებო, პროფესორი მასწავლებლებო, დამსწრე საზოგადოებო და განსაკუთრებით პირველ კურსელებო. გილოცავთ ახალი 2015-2016 სასწავლო წლის დაწყებას. მინდა გისურვებთ, რომ ეს წელი თქვენთვის ყოფილიყოს ახალ-ახალი წარმატებების მომტანი. გისურვებთ კარგ სწავლას და ბედნიერ სტუდენტობას. სამხეჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი სასწავლო წელი 7 სექტემბერს დაიწყო. ამასთან დაკავშირებით ტრადიციული საზეიმო ღონისძიება დილი 10 საათზე გაიმართა. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ეზოში არსებული გრიგოლ ხანძთელისა და ივანე ჯავახიშვილის ძეგლები სტუდენტებმა ყვავილებით შეამკეს. რის შემდეგაც საქართველოს ეროვნული ჰიმნის ფონზე ახალი სასწავლო წელი გახსნილად თავად რექტორმა მერაბ ბერიძემ გამოაცხადა. ამოაცხადოთ გახსნილად ახალი სასწავლო წელი. ხოლმე როგორც სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში აცხადებენ, მიმდინარე წელს მათ 360 პირველ კურსელი მიიღეს. მათი ნაწილი სწავლას ახალციხის, ნაწილი კი ახალქალაქის კორპუსში განაგრძობს. როგორც უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების რექტორი განმარტავს, ახალი სასწავლო წლიდან სტუდენტებს არაერთი მნიშვნელოვანი სიახლე ელოდებათ. ძალიან გმაყოფილი ვარ. საზოგადოდ 360 სტუდენტზე მეტი ჩაირიცხა. ძალიან სერიოზული ციფრია. მიმდინარე წელს ვფიქრობთ, რომ ჩვენც მზად ვხდებით ჩვენ სტუდენტობას. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ახალქალაქში მოვიდნენ ეროვნული გამოცდის სტუდენტები და ამასთან ერთად ამ სემესტრის განმავლობაში გვექნება დასაწყისში გვექნება საშუალება ალბათ, რომ მსურველებს შეეძლოთ გადავიდნენ ზოგიერთი მათგანი შეიძლება გადავიდეს ახალქალაქში, იმიტომ რომ იქ უკეთესი პირობები გვექნება საერთო საცხოვრებლის და სხვა დანარჩენი სხვა ინფრასტრუქტურის საშუალებით. ეს არის მნიშვნელოვანი წელს, მიმდინარე წელს. ამ სემესტრი ნაწილდება 15 კვირაზე და ერთი კვირა აქედან შუალედურ გამოცდებს დავუთმეთ. მიმდინარე წელს გადავედით ისეთ სისტემაზე, როდესაც ერთი შუალედური გამოცდა იქნება, რასაც მოხმარდება ერთი კვირა შუაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ საშუალება გვექნება, რომ 25 დეკემბრისთვის სრულად დავამთავროთ სემესტრი. სემესტრის დამთავრების შემდეგ საშუალება მოგვეცემა, რომ იანვარში ჩავატაროთ მარტივად გამოცდები და მეტად დაისვენონ ბავშვებმაც და თანამშრომლებმაც. ეს არის მიზანი. თანაც საერთოდ ტრადიცია სექტემბერში ის კი არა, ნეტა საშუალება იყოს 1 სექტემბერს ვიწყებდეთ. საჭიროა რაღაცა უნდა დაკანონდეს, დაწესდეს და თავის ფარგლებს უნდა მოექცეს. აი მას ვფიქრობთ ახლა, ამიტომ არის რომ ჩვენ დავიწყეთ 7 სექტემბერს. აი ჩვენი სტუდენტები, როგორც პირველ კურსელები, ისე მაღალ კურსელები, წელს მომსწრენი არიან და დანარჩენ დროის მანძილზეც მომსწრენი იქნებიან 25 წლის საიუბილეო ღონისძიებების, რაც უკვე ინტენსიურად ჯერ ტარდებოდა და ახლაც იგეგმება. მოგეხსენებათ ჩვენი დამოკიდებულება ამ პრობლემისადმი, რომ ძირითადად მივეცით ამას საკონფერენციო, სამეცნიერო, მეთოდური და ამ ტიპის ხასიათი, რომ გავაძლიერეთ აი ეს მომენტები უნივერსიტეტის ცხოვრებაში. ასევე იქნება ზოგიერთი კულტურული ღონისძიებაც, ძალიან სერიოზული, გეგმავთ სერიოზულ შეხვედრებს, როგორც უნივერსიტეტში, ისე ქალაქში, ისე თბილისში. აი ეს არის დაახლოებით მიმდინარე წლისათვის. ერთიანი ეროვნული გამოცდების საფუძველზე სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში გადანაწილებული პირველ კურსელები უმაღლესი დაწესებულებით კმაყოფილები არიან. ახალგაზრდებმა თანატოლებს სწავლის დაწყება მიულოცეს და აღნიშნეს, რომ შეეცდებიან უმაღლესი განათლების მისაღებად განკუთვნილი წლები ეფექტურად გამოიყენონ. იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი ვარ სამართლის. მინდოდა ნამდვილად და ჩავაბარე იმაზე, რაც მინდოდა. წარმატებული სტუდენტობას ვაპირებ, ესეთი ემოციებით ვიწყებთ წელს. და რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ მოხარული ვარ პირველ რიგში, რომ ამ უნივერსიტეტში მოვხდი და წარმატებებს ვუსურვებ ყველას.
2015-2016 სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიებაზე უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ სპეციალური სიგელებით მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე სტუდენტების დააჩილდოვა. განათლების ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დაწყებითი განათლების სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტს ახალგაზრდა დედას ნაზიქებაძეს მაღალი აკადემიური მოსწრებისთვის. მე ვარ მესამე კურსის სტუდენტი გურანდა გურგენიძე, მომწეს სიგელი როგორც მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტს და რა ვიცი, ვუსურვებ ყველა პირველ კურსას, რომ წარმატებული წელი ქონოდეს და ვილოცავ ყველას ახალი სასწავლო წლის დაწყებას. ახალი სასწავლო წლის დაწყება სტუდენტებსა და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ადმინისტრაციას წარმატებულმა სტუდენტმაც მიულოცა. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტის ნათია ყურმაშვილის თქმით, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა მის პროფესიულ განვითარებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. პირველ რიგში გილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას, განსაკუთრებით პირველ კურსელებს. მეც ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ვარ. და ძალიან მეამაყება. მინდა შემთხვევით ვისარგებლობ და მადლობა გადავუხადო ყველას, ვინც 4 წლის განმავლობაში დამეხმარა ცოდნისა და გამოცდილების მიღებაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გისურვებთ წაგო. ახალ სასწავლო წელს მნიშვნელოვანი კონტინგენტით შეხვდა ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტი. მათ მიერ გამოცხადებული 70 უფასო ადგილი ეკონომიკის მიმართულებაზე მთლიანად შეივსო. ფაკულტეტის დეკანი ცისკარა ზარანდია განმარტავს, რომ სტუდენტებს არაერთი სიახლე ელოდებათ. უნივერსიტეტის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ახალი სასწავლო წლიდან ახალგაზრდები მხოლოდ ერთ შუალედურ გამოცდას ჩააბარებენ. პირველ რიგში ვილოცავ ყველას ახალი სასწავლო წლის დაწყებას. ეს არის ცოდნის ზეიმი, რა თქმა უნდა. ბიზნესის ფაკულტეტი ხდება, ასე ვთქვათ, დიდი შევსებით. 70 ადგილზე მოვიდა 70 სტუდენტი. პირველადი განაცხადებით კონკურსი იყო ფაკულტეტზე. 90 განაცხადი იყო პირველადი განაცხადი, ვისაც უნდოდა ეკონომიკის სპეციალობა აირჩია თავის სპეციალობად. პირველად 10 წლიანი ისტორიის მანძილზე, ერთიანი რეგულარული გამოცდების 10 წლიანი ისტორიის მანძილზე ბაკალავრიატის მიმართულებაზე არის კონკურსი სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში და ეს არის ძალიან მისასალმებელი ფაქტი. კონკურსი არის აგრეთვე მაგისტრატურაში, სადაც 20 ადგილზე 31 განაცხადია უკვე შემოსული და კონკურსი არის დოქტორანტურის მიმართულებაზეც. რა ვიცი, ყველას მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ და წარმატებული წელი ყოფილიყოს ყველას. როგორც წესის, რომ მზადყოფნაშია აუდიტორიები, ყველაფერი, აბსოლუტურად პროფესიულ მასწავლებლები, ყველანაირად შეფასების წესში ცვლილებები შევიდა, ესეც ასახულია რა თქმა უნდა სილაბუსებში და ფაკულტეტის სრული მზადყოფნით ხდება ამ ყველაფერს. ცვლილება არის ის, რომ იქნება ერთი შუალედური გამოცდა, ცვლილება ეხება იმას, რომ იქნება ყოველკვირეული დასწრება და ყოველკვირეული შეფასება. სტუდენტის ყოველკვირეული შეფასება პრაქტიკულ და სემინარულ მისადგომებს. ეს ერთი შუალედური გამოცდა ფულიანი იქნება ინდივიდუალურად თვითონ ლექტორი გადაწყვეტს, პედაგოგი გადაწყვეტს, იქნება 15-დან 30 ქულის შუალედში. ახალი სასწავლო წლის დაწყებისადმი მიძღვნილი საზეიმო ცერემონიის დასრულების შემდეგ სტუდენტები ფაკულტეტების მიხედვით გადანაწილდნენ. ღონისძიებამ კი ახალქალაქის კორპუსში გადაინაცვლა.